Georgia's ambitious civil service reform concept. I know that Eka Kardava, the head of the Civil Service Bureau, is about and leaving too many decisions to the discretion of individual managers. This transition has created a window of opportunity that allows the implementation of some major public administration. და სწავლებისა და კვალიფიკაციის ამაღლების სისტემის ჩამოყალიბებისთვის. ჩვენს არასამთავრობო სექტორს, აკადემიურ წრეებს, დონორ ორგანიზაციებს. აპრილში და მათი გადაწყვეტაც ასევე თანმიმდევრულად და სისტემის მიმართულებები და პრინციპები. აშკარაა, რომ საჭირო არის საჯარო სამსახურის ახალი კანონის შექმნა. აღნიშნული კონცეფციის შექმნის. ძალიან კომპლექსური კონცეფცია პირველ რიგში, რაც უნდა აღვნიშნოთ და პირველად ხდება საქართველოში, პირველად არის, რომ საჯარო სამსახურის რეფორმის კონცეფცია შემუშავდა როგორც ერთიანი სისტემის ჭრილში დანახული დოკუმენტი, ანუ ეს არის ნამდვილად ძალიან ფართო საკითხებს მოიცავს, ანუ მოიცავს ყველა საკითხს, რომელიც ეხება საჯარო სამსახურს, ანუ ეს არის როგორც საჯარო მოხელის თვითონ ცნება თავისთავად, ვის ვრცელდება რეფორმა, საჯარო მოხელის უფლებამოვალეობები, მისი დაწინაურების, სამსახურში მიღების, შერჩევის, დაწინაურების წესი, ანაზღაურების სისტემა, რომელიც ასეთ აქტუალურია განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, კარიერული წინსვლის, სწავლების მეთოდოლოგია, შეფასების სისტემა, თვითონ საჯარო სამსახურის მართვა, როგორც ასეთი, ანუ ყველა ის ასპექტი, რომელიც არის საჯარო სამსახურის შემადგენელი ნაწილი და რომლის გარეშეც, ანუ თითოეული ამ ასპექტის გადაწყვეტის გარეშე წარმოუდგენელია მთლიანად საჯარო სამსახურში მნიშვნელოვანი ცვლილებების დანერგვა. კმაყოფილი ვარ იმით, რომ ეს არის ზუსტად ერთიან ჭრილში დანახული პრობლემა ასეთი სახით და მისი გადაწყვეტის გზები არის არა ცალ-ცალკე ამოგლეჯილი რაღაც საკითხების გადაწყვეტა, არამედ მთლიანობაში ერთიანი ხედვა. კონცეფცია მიზნად ისახავს საერთოდ მთლიანად მთელს ქვეყანაში საჯარო სამსახურის რეფორმირებას და მოიცავს 10 კატეგორიას, მათ შორის მნიშვნელოვანი სიახლეები არის ზოგადად საჯარო სამსახურის სფეროს განსაზღვრის შესახებ, ტერმინთა დაზუსტების შესახებ, ასევე სახელფასო სისტემის რეფორმას ისახავს მიზნად ისახავს რანგირების რეფორმას, კლასიფიკაციის ერთიანი სისტემის შემოღებას, მოხელეთა უფლებამოვალეობების ზუსტ და მკაფიო განსაზღვრას, დისციპლინური პასუხისმგებლობის დახვეწას, წარმოების წესების დახვეწას და ასე შემდეგ. We're very pleased to see the leadership of რეფორმა ძალიან დაეხმარება, რომ საჯარო სამსახური უფრო სტაბილური გახდეს, ასევე ის ნათლად განსაზღვრავს საჯარო მოხელეების ფუნქციებს საჯარო სამსახურში. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო ეხმარებოდა საქართველოს მთავრობას, რომ შეემუშავებინა ეს ამ კონცეფციის შემუშავების პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ პრემიერ-მინისტრიც და საჯარო სამსახურის ბიუროც კურირებს ამ საკითხებს. Together to convene.